ამები რესპუბლიკელების ერთ-ერთ ლიდერ ზესტაფონის მაჟორიტარობის კანდიდატი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ თემასთან განსაკუთრებით თავდაცვის მინისტრი რომელიც ერთი კვირის წინ წავიდა სწორედ პოსტიდან მე მინდა თქვენგან მოვისმინო პირველი შეფასება. ქალბატონო თინა, რა ქვეყანაში ვცხოვრობ ჩვენ? ეს ადამიანები ვლადიმერ ბედუკაძე, თემურ ხაჩიშვილი მჯდარან ეთერში მსხდარან და ზუსტად იმავე პირდაპირ ეთერში საუბრობდნენ ამაზე, მაგრამ ეს აღმოჩნდა არ აღმოჩნდა პრობლემა იმისთვის რომ საარჩევნო რეგისტრაცია გაეულოთ მათ პარტიას და ეს არ აღმოჩნდა საფრთხე. ვერ გაეულოთ ამის. ხო, ვერ გაეულოთ უფრო სწორედ. რა სიტყვით თქვენ? მოგესალმებით, მადლობა მონაწილეობისთვის გადაცემაში. მივესალმები თქვენს მაყურებელს და კარგია რომ დაბრუნდით ეთერში. კარგია რომ თქვენც დაგვიბრუნდით როგორც პოლიტიკურად თავისუფალი შეფასებების რეჟიმში მყოფი თინა ხიდაშიანი. მადლობთ, მაგრამ თუ არ იქნება პირდაპირ ეთერები ამის საშუალებას მოკლებული ვიქნები თბილისში არ ყოფნის გამო, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ამის პრობლემა არ იქნება. ეცეთ რა არის, ეს კაცი არავინ არ არის. მე არ მინდა მასთან დაკავშირებით საერთოდ რამის თქმა და რამე კომენტარის გაკეთება. ის ერთი ჩაოლებრივი ჯალათია და ის ამ ტვირთით და ამ უბედურებით იცხოვრებს, ამიტომ არ არის ჩემთვის საინტერესო. საინტერესო ის არის ზუსტად რაც თქვენ კითხვა დასვით და უფრო ცოტა თითო კიდევ გავაფართოვებთ ეს კონტექსტი. იმიტომ რომ რასაც ისაუბრობს, გასაგებია კიდევ ერთხელ ამ ფის არის ერთი ძალიან ჩვეულებრივი ჯალათი, რომელმაც არაფერი არ იცის. და შესაბამისად ისე ლაპარაკობს როგორც ამბობენ. მე მეორე თახსენეთ ეხლა ეს ჯალათი, მაგრამ ალბათ გულისხმობ ციხის კადრებს, ხო, ამ ჯალათს როცა ახსენებ და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი ფაქტორი, რითიც თქვენ მე ამას არ ვიზიარებ. მე ამას არ ვიზიარებ, რომ ასე მოведით ჩვენ ხელისუფლებაში, არ ვიზიარებ. იმ 19 სექტემბრამდე გაცილებით ადრე იყო არჩევნების ბედი გადაწყვეტილი. საერთოდ არასოდეს ხელისუფლებას არჩევნებს არ უგებს ოპოზიცია, ყოველთვის ხელისუფლება თავად აგებს არჩევნებს. ეს ელემენტარული ამბავია, განსაკუთრებით ისეთ ტიპის რეჟიმებისთვის, როგორიც სააკაშვილის დროს იყო, მაგრამ აქ ეს არ არის მთავარი სხვა რამე არის, რადგან ამ კონტექსტზე ვსაუბრობთ. დიახ, ეს ხალხი ამ თემაზე საუბრობს ძალიან დიდი ხანია. ჩვენ ეს დღეს არ მოგვისმენია. მე აქ აი ამ სტუდიაში ზუსტად ამ ადგილზე ვიჯექი, მე და თქვენ ვისაუბრეთ და ისე ხუმრობით გადავწვით კიდეც, მე ჯერ კიდევ თავდაცვის მინისტრი ვიყავი, მაშინ რუსულ პენსიებზე და ეს ჩემთვის პირადად იყო სახუმარო თემა და დარწმუნებული ვიყავი აბსოლუტურად, რომ ამ ადამიანებს არავითარი საარჩევნო ფორმალურ პროცედურული პერსპექტივა არ ქონდათ. ისე რომ არა აქვთ ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ ფორმალურ პროცედურული პერსპექტივაც არ ქონდათ. ეს არ გაუგი აქ მთელი კომპლექსია და ეხა დღეს ვაივიში იმაზე რომ რაღაცა განცხადებებზე რომ კეთდება განსაკუთრებით საზოგადოებრივი მაუწყებლის მხრიდან უბრალოდ არ მიიღება. ეს არის თემა, სადაც უნდა პასუხისგებლობის საკითხით გადადგეს იმისათვის, რომ ჩვენ დავიჯეროთ, რომ ხვალდაზე გიგივეს არ დაუშვებენ. საზოგადოებრივმა მაუწყებელმა დავიწყოთ თავიდან. ამ ადამიანებმა გაიარეს საარჩევნო რეგისტრაცია. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ვიღაცას შეკითხვა უნდა დაესვა, იმიტომ რომ შეუძლებელია, მათთვის ეს ცნობილი არ ყოფილიყო, მე უფრო მეტი ჩემილია თქვა, მე არ ვიცი მათ ეს თავის დოკუმენტებში უწერიათ თუ არა, რაზეც ტელევიზორში საუბრობდნენ, მაგრამ ვარაუდობ, რომ დოკუმენტებშიც კი უწერიათ. თუმცა იმის მიუხედავად, ეს უწერიათ თუ არ უწერიათ ამ დოკუმენტებში, საჯაროდ მათი საარჩევნო კამპანიის პირობები თუ როგორც გნებავთ, ცნობილი იყო ყველასთვის. მეორე, საქართველოს ჯერ არავის არ გაუქმებია, მე მგონი, კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია. და კომუნიკაციის მარეგულირებელი კომისიის პირდაპირი ვალდებულებაა მედია მონიტორინგი. და ამ პირდაპირი ეს ვალდებულება იმიტომ კი არა აქვთ, ჩვენ რომ მედია მონიტორინგი გვაქვს და რომ მოგვივა ხო ანალიზი მედიის, რომ ამან ის თქვა, იმან ეს თქვა. არამედ და ინფორმაციათ რო ვიღებთ. მათთვის ეს ვალდებულება იმიტომ არსებობს, რომ ამ მიღებული ინფორმაციის შესაბამისად დაიწყონ რაღაცა პროცედურები. ანუ პასუხისმგებლობა უნდა დადგეს, ეხლა რაც ვნახეთ, CSCO-ში და მარეგულირებლის. ხო, მე კონკრეტულ ადამიანებზე ვსაუბრობ, რომლებიც არიან პასუხისმგებელი რაღაცა ტიპის გადაწყვეტილებებზე, ხელმოწერებზე, რაღაცა ტიპის მოქმედების განხორციელებას. როდესაც და ეს არ არის ერთადერთი, კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთადერთი კამპანია, ერთადერთი პოლიტიკური მოძრაობა. ჩვენ მთელი ტელევიზია გვაქვს ეთერში, რომელიც ნამგალი და უროთი მაუწყებლობს დილიდან საღამომდე. მთელი ტელევიზია არის ეთერში, რომელიც კი, ობიექტივი ქვია ამ ტელევიზიას, რომელიც 24 საათის განმავლობაში დღისით და ღამით ლაპარაკობს საბჭოთა ჯარებზე, ლაპარაკობს რუსულ ჯარებზე, ლაპარაკობს რუსულ ბაზებზე, ლაპარაკობს ხო პენსიებზე, არ ვიცი რამდენად ლაპარაკობენ რუსულზე, მაგრამ ყველაფერზე, რაც კი საოკუპაციო რეჟიმის ინტერესებს ემსახურება, რაც არ ღვევს საქართველოს კონსტიტუციის იმ ჩანაწერს, რომელიც თქვენ დღეს რამდენჯერმე გამოიმეორეთ თქვენს ეთერში. არ მომისმენია, შეიძლება მე რამე გამომრჩა. ჟურნალისტები ხართ, გაარკვიეთ, იქნება არც თქვენ გახსოვთ, არც მე მახსოვს, რომ რაიმე ტიპის პროცედურები დაწყებული იყო სამის წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ ვამბობ, პირდაპირ ეთერში იჯდა ადამიანი დღეების და კვირების განმავლობაში, რომელიც
პირდაპირ ეწევოდა იმას, რაც პირდაპირ აკრძალულია ქვეყნის კონსტიტუციით, თავისუფლების ქარტით, საზოგადოებრივი გაერთიანებების შესახებ კანონით, საარჩევნო კანონმდებლობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგი, საზოგადოებრივი მაუწყებელი. დღეს თუ აღმოჩნდა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელმა იმის მერე, რაც სავარაუდოდ დავალება მიიღეს, მოხსნა ეს კლიპი ეთერიდან, ესე როგორ იყო, რომ არავის ჰქონდა ნანახი, არავინ არ იცოდა მანამდე რა ხდებოდა და ეხლა გავაშკაცდნენ. დღეს წავიკითხე, მე ყველა ძალიან დიდ პატივს ვცემდა, არავისთან პირადად პრობლემა არ მაქვს, მაგრამ დღეს რომ ავრცელებს საზოგადოებრივი მაუწყებლის პროკავშირები განცხადებას, რომ ჩვენ გადავიხდით ჯარ იმას. ჯოსერ არნერ ჯარიმის გადახდა არ მოუწევთ თუ დაიცავენ საკუთარ თავს სასამართლოში ჩივილის შემთხვევაში, იმიტომ რომ საქმე არის ძალიან მარტივი. კონსტიტუციასთან შეუსაბამია. კი და კანონთანაც. მაგრამ თუ თქვათ და მაინც მოხდა საოცრება და მურუსიძეა მოსამართლე, რომელიც ამ გადაწყვეტილებას გამოიტანს, გასაგებია გუშინ უნდა ეთქვათ, რომ გადაიხდიდნენ ჯარიმას და ამ კლიპს არ გაუშვებდნენ ეთერში. მაგრამ ეს ხომ ჩვენ დღეს ყველაფერი უცბად ნათლად დავინახეთ. მათ ძალიან კარგად იციან იმაზე, რომ ამ ქვეყანაში გახდა ოფიციალურად დასაშვები რუსული პროპაგანდა და ღიად რუსული ინტერესების გატარება. მე ამაზე დღეს არ ვლაპარაკობ, ჩემთვის მარტივია ამ თემებზე საუბარი. რუსულ პროპაგანდაზე ძალიან დიდი ხანია ვლაპარაკობ, იმდენს ვლაპარაკობდი თავდაცვის მინისტრობის დროს, რომ კარასინის გულისხმობას კი დავისახურე. ამიტომ დასაშვები გახდა ამაზე. ეს ადამიანების რაღაც ჯგუფმა აღიქვა როგორც დემოკრატიის ნაწილი. ეს არ არის დემოკრატია. ეს არ არის დემოკრატია, როდესაც ერთმანეთის მიყოლებით კანონს კანონზე არღვევ. დემოკრატია არ არის ქუჩაში თუ გამოვარდებით ეხლა თქვენ ერთმანეთს თუ დავერევით ჩვენ და ხოცვას დავიწყებთ ერთმანეთის და მე რა ვიტყვით, რომ გამოხატვის თავისუფლებით მოქმედებდით? ესე ხომ არ არის. საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი დღეს რო ამბობს, რომ შაჰაბასის რეკლამას ხო არ გაუშვებ ეთერში ვინმე რომ მომიტანოსო. გუშინ წინ პუტინის რეკლამა, დიახ, გუშინ წინ პუტინის რეკლამა რო გაუშვა. დღეს შაჰაბაზი უფრო აქტუალურია თუ პუტინი? ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მათ ძალიან კარგად იციან, რომ შეუძლიათ რაღაცები არ გაუშვან ეთერში. გუშინ ამბობდნენ დილიდან მოყოლებული, სანამ მიიღებდნენ ზარს სავარაუდოდ, რომ აიღოთ. ამისი რა მნიშვნელობა აქვს? ამას ხო არავითარი მნიშვნელობა აქვს. არა, როგორ არის თუ არა ეს ხელისუფლებისგან ხელდასმული ხალხი, რომლებიც დაუშვათ ატარებენ რუსულ ინტერესებს პირდაპირ, თუ კი დავალებებზეა საუბარი. ეს ხალხი არ ატარებს რუსულ ინტერესებს. უარესად გვაქვს საქმე. რაღაც ინტერესს რო ატარებდნენ საზოგადოებრივ მაუწყებელში. არა, საზოგადოებრივ მაუწყებელში ანუ დაურეკესო და ვინ დაურეკა თქო? არა, დაურეკესი მოხსენიო უთხრეს, ის კი არა რომ გაუშვია სავარაუდოდ, მაგრამ იმიტომ რომ დილიდან ხო გვეუბნებოდნენ რომ ვერაფერს ვერ ვიზავდით. ამას მე ხო არ მიგონებ, ეს ხო ფაქტია. ფაქტია დილის განცხადება და ფაქტია შუა დღის შემდეგი განცხადება. ფაქტია რომ მათ დილი თქვეს რომ ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზავდითო, შუა დღეზე თქვეს რომ უი მოხსენითო და დღეს დილით ვიგებთ რომ დირექტორი ამბობს რომ თურმე პრინციპში შეფასებებით შეეძლო რეკლამებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შაჰაბასის რეკლამას ხო არ გაუშვებ ეთერში, ხვალ რო ვინმე მომიტანოსო და ქართული ოცნების საწინააღმდეგო რეკლამას არ გაუშვებ, რა თქმა უნდა, ეთერში ადამიანი თვითონ გვეუბნება. ანუ ამ ტიპის შეფასებაში ის თulis, რომ პრობლემა არა აქვს რო შევიდეს და პუტინი კარგია შეფასებაში რო შევიდეს, ეს ვერ მიხვდა, ვერ მიხვდა. ერთი წამით არ უშვებ, რომ თამას ყემალაძეს, ანუ ინმეს კიდე ვიქს პირველ არხზე. პრორუსული განწყობები აქვს. არ უშვებ ამას, არა მაქვს ამის ეჭები. სხვა უფრო დიდი პრობლემა გვაქვს. ვერ ხედავენ პრობლემას. ეს ადამიანები ვერ ხედავენ, რომ ჩვენ ქვეყანა დღეს რეალურად პირველად 25 წლის განმავლობაში საქართველოში პირველად ტარდება არჩევნები 2016 წლის ოქტომბერში. პირველად ტარდება არჩევნები, სადაც პოლიტიკური ძალები ბედავენ და გვეუბნებიან, რომ რუსეთი ოკუპანტი აღარ არის. ესეთი ადამიანები, უკაცრავად გადავას, რომ ესეთი ადამიანები სამწუხაროდ დღეს გიორგი კვირიკაშვილის გუნდში არიან, რომელიც მან წარმოგვიდგინა ამ საარჩევნო. ეხლაც არიან? აი ეხლა ამ წუთას. ვინ არის? ჩვენ რამდენიმე დღის წინ წავიკითხეთ ბატონი აგვარია ხობის მაჟორიტარი. ბუკიას ინტერვიუ. დიახ, ბატონი გოდერძი ბუკიას ინტერვიუ. რამდენიმე დღის წინ, რომელიც ღიად ლაპარაკობს იმაზე, რომ რუსეთი აგრესორი არ არის, რომ საერთოდ ვერ ხვდება რატოა რუსეთი აგრესორი და საერთოდ არ ესმის, რაზე ლაპარაკობს დანარჩენი საზოგადოება. და ეს კაცი პრორუსი კი არ არის ეს. ეს უბრალოდ კატასტროფაა, მარტო პრორუსი არ არის. ბუკიას მაგვარი ადამიანების თანაგუნდელი რომ გახდა გიორგი კვირიკაშვილი, ყველაზე მეტად ეს მაწუხებს და ეს კივა მე, მაგრამ ამასავე გავნებოთ, ეს აღარ არის ჩემი პრობლემა. პრობლემა ის არის, რომ გუშინ ეს კაცი ესე ლაპარაკობდა გუშინ წინ და გუშინ გიორგი კვირიკაშვილმა
წარმოგვიდგინა ზუგდიდში სამეგრელოს მაჟორიტარების წარდგენისას, როგორც ერთ-ერთი ყველაზე გულანთებული პატრიოტი და ასე შემდეგ. უბრალოდ არესმით ამ ადამიანებს საფრთხის მასშტაბი. მთავარი პრობლემა ეს არის. თავი გავანებოთ იმას ინდივიდუალურად საფრთხის მასშტაბი. მე ესე მგონია, იმიტომ რომ ქვეყნის არესმის საფრთხის მასშტაბი. მე ესე მგონია, რომ ხელისუფლებაში მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემი თავდაცვის მინისტრობის დროს მე ძალიან კარგად მახსოვს მიზეზი, რატო გამიხსნეს ცეცხლი და ცეცხლი გამიხსნა კოალიცია ქართულმა ოცნებამ. არავინმე სხვამ. არამედ კოალიცია ქართულმა ოცნებამ. ისიც კარგად მახსოვს, რომ არავის კოალიციიდან, ნუ ხომ მე რესპუბლიკელებს არ გულისხმობ, ბუნებრივია, არავის ერთი სიტყვა არ უთქვამს იმ თემებზე, რომლის გამოც გამიხსნეს ცეცხლი. და ცეცხლის გახსნის მთავარი მიზეზი იყო სწორედ ეს, რას ვებრძოდნენ მაშინ? რუსულ პროპაგანდას, რუსულ ადრესში, რომ ამერიკული პოლიტიკის გამარ ანტირუსული პოლიტიკის გამარჯვება შეფასდა თავის დროზე, როგორც ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხაზგასმით ვამბობ, არავის ორიენტაციებში ეჭვერ მეპარება, მაგრამ იმაში, რომ საფრთხის აღქმა არ არის, ნამდვილად დარწმუნებული ვარ და ის რომ ამას ბედავს დღეს პოლიტიკური ძალა, რაც ხდება იმ ტელევიზიის ეთერში, რომელიც უკვე ვახსენე. ამ კონკრეტული პოლიტიკური ძალის ეთერში მე ვიხუმრე Facebook-ზე გუშინ ზოგიერთი შანოლის სუნამო მიფკურებულები ზუსტად იგივე გულაპარაკებიან უბლოკო სტატუსების შესახებ და ასე შემდეგ. ესეთი პოლიტიკური ძალები მომრავლდნენ ქვეყანაში და ამასობაში ყავ ქვეყანაში უსაფრთხოების სამსახური, რომელიც დუმს საერთოდ ხმას არ იღებს, თითქოს ქვეყანაში არაფერი არ ხდება. აი ეს უნდა მეკითხა, ხომ ბევრი საუბრეთ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, მაგრამ ეს ხალხი ბოლომდე სია და ვიწყეთ ეს კოთი. აღარ გამიყვანე ბოლო. კი ბატონო, ბძანეთ კი. ხო, ბოლო რა თქმა უნდა, ბოლო აკორდი არის სუსი ბუნებრივია, რომლის თავარი ფუნქცია და დანიშნულება სწორედ ეს არის, რომ ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნავდეს და არა რამე სხვას. ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნვა იმას ნიშნავს, არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ უკაცრავად ჟარგონისთვის და პოსლეზე რაღაცა რომ მოხდება, მე ყველა ერთად დავეწყოთ პრეზიდენტთან დაწყებული, პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე, ეს პოლიტიკური პარტია, ის პოლიტიკური პარტია, მიკროფონებთან განცხადებები ვაკეთოთ. ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნვა ნიშნავს იმას, რომ პრევენცია უნდა ხდებოდეს ქვეყანაში ასეთი ამბების. არ შეიძლება მანიპულაციები დაუშვას, არ შეიძლება ოკუპაციის სადღეგრძელოები დაუშვა ქვეყანაში, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ დეოკუპაციის პოლიტიკას ატარებს, არაღიარების პოლიტიკას ატარებს და მთელ მსოფლიოში მუხლდა ჩოქილები დავდიოდით, ყველა მინისტრი თავის პრემიერიან, პრეზიდენტიან, პარლამენტის თავმჯდომარიანად მიყოლებული დეოკუპაციის და არაღიარების მოთხოვნით და ამასობაში შენ ქვეყანაში რა ხდება? საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს იმითი, რომ თურმე და მათ შორის ხაზგასმით ვამბობ, ხელისუფლებაში დღეს მყოფი და გამარჯვების მოლოდინში მყოფი ქართული ოცნების მაჟორიტარების მხრიდან, რომ რა მოგდებია ამბავი? ეცეთრა, გოდერძიბუკი არ არის ერთადერთი, მე დაველოდები დასრულებას მაჟორიტარების კანდიდატების იმედია დღესაც გვექნება არასასიამოვნო სიურპრიზები და ელოდებით, რომ ხეთ თბილისის მაჟორიტარების დასახელებისას პრაქტიკულად დაწყებული ვარ ამაში, რომ ეს იმიტომ რომ არ დარჩა რეგიონი, ხან აღორძინების ყოფილი აღორძინებლები და წარმოგვიდგინეს, ხან ნაციონალები, რომლებსაც არაფერი საერთოდ არ გაგვიგია, ჩვენ წარმოდგენილი ყავს ადამიანები, ნაცები ყველაზე ცუდები არ არიან იმ შემოგვიდგენლობაში. მაჟორიტარად შემოთავაზებულია რუსთავში ადამიანი, რომელთან ბრძოლასაც მე და დღეს ქართული ოცნების საგურამოს 15-ეულში მყოფი ადამიანების ერთმა ნაწილმა ჩვენი ცხოვრების რამდენიმე წელი შევალიეთ. ბატონი მხეიძე, ყოფილი სასჯელ ასრულების ხელმძღვანელი, კაცი, რომლის დროსაც შევარდნაძის მმართველობის ბოლო წლებში შეიქმნა სწორედ ის წამების სისტემა ციხეში, რომელიც მერე განვითარდა და განერწო აი ამ ადამიანების ხელით სააკაშვილის დროს. მაშინ დაველოდები ადამიანები მაჟორიტარების წარდგენას, ქალბატონო თინა და იმედია მერე დაგვთანხმდებით უკვე თქვენი პოლიტიკური შეფასებებით. მე უნდა დავასრულო ინტერვიუ ერთი კითხვა და უკვე დებატების ნაწილზე გადავდივარ. მოხდა ისე, რომ აი სამართლიანმა არჩევნებმა შეიტანა, გაასაჩივრა, არ დააკმაყოფილეს, მაგრამ დღეს დაიწყო ხელახალი განხილვა. მოხდა ისე, რომ სწორედ დღეს პოსტფაქტუმ დაიწყო მარეგულირებელმა ამაზე მსჯელობა. აი თქვენაზეც საუბრობდით, იქიდან გამომდინარე უნდა კითხოთ. იგივე საზოგადოებრივმა, როგორც ბძანეთ პოსტფაქტუმ, ხომ არ შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ ამ ცუდი ტვინის ადამიანმა ჟურნალისტებმა, რომ ხომ არ მოხდა საზოგადოების დატესტვა და ხომ არ იყო ეს ხელისუფლების მხრიდან ინტერესი, რომ დაეტესტათ? აბა, დავარწმუნებული ვარ, რომ არა. ჩემი წუხილი ის არის, რომ პრევენცია არ ხდება ასეთი ამბების. პოსტფაქტუმ თუ რეაქცია ძალიან მაღალი არის, იწყებენ გამოფხიზლებას და რაღაცების კეთებას. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ძალიან იაფასიანი ამბავი. იმიტომ რომ პრობლემა და საფრთხე გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე ვინმე ჯალათი ბედუკაძე, რომელიც რაღაცას, რომელიღაც დიახ, მართალია ის, 10 წამიან კლიპში რაღაცას იტყვის. უბრალოდ ერთი რაღაც მინდა ვთქვა, ერთი და ის არ მინდა წავიდე, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ვერ ვიტან ადამიანებს, რომლებიც ან ოპოზიციაში გადადიან, ან სხვა პლატფორმაზე არიან და მე ყველაფერს ივიწყებენ ხოლმე.
ამკაც აღხსენა ბიძინა ივანიშვილი რომ მხოლოდ მის სიტყვას ენდობა. Და მე ძალიან კარგად მახსოვს და ძალიან გთხოვთ თქვენ გაქვთ ალბათ არქივებში შენახული ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ მისი გათავისუფლების შემდეგ, როდესაც მე ვიყავი ერთადერთი ხელისუფლებაში მყოფი ადამიანი, ერთადერთი რომელმაც იმღამესო ეთერში ვიყავი, არ მახსოვს მე მგონი ჯიჟილაშვილთან თუ არ ვცნები. იმღამესო ვთქვი რომ ეს იყო კატასტროფა და აჩი კოპილაშვილს ამისთვის პასუხისგებლობა მოუწევდა და მეორე დილით ბიძინა ივანიშვილმა ზუსტად იგივე გაიმეორა. ამიტომ მე ყველაფერი მესმის, მაგრამ მე მინდა რომ დავრჩეთ მართალი, როდესაც რაღაც თემებზე ხა ამას შეუძლია ყველაფერი თქვას, მას შეუძლია ხვალ გამოიძოს და თქვას რომ თინაკი და შეიძლება ინტერესებს და ეს არნიშნავს რომ მართლა ინტერესებს, ხო? მე არაფრის თქმა არ მინდა გარდა იმისა რომ ვიყოთ მართალი საკუთარ თავთან პირველ რიგში იმისაც რომ ნებისმიერ ჩვენი სიტყვა რომელსაც ვიტყვით ხვალ იყოს ლეგიტიმური. მეორე ადამიანი ჩემს მერე ვინც ეს თემა გააპროტესტა იყო ბიძინა ივანიშვილი. მან პირდაპირ მოუწოდა არჩილ კვილაშვილს რომ თუ არსებობდა ბიძინა ივანიშვილის შეთანხმების გარეშე მე მაშინაც თქვიეს და ეხაც ვიმეორებ რომ ზუსტად ვიცი რომ ეს არის ცოდა ბიძინა ივანიშვილი. მაშინაც თქვი იმ ეთერში და ეხლაც იგივე შემილია რომ გავიმეორო და დავადასტურო, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ვიცი. წარმატება მინდა გისურვოთ. ამერიდან ალბათ ზესტაფონიდან მოგვიწევს ხოლმე თქვენი სტუმრობა პირდაპირ ეთერში. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა. თქვენ უსმენდი თინა ხიდაშას, რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი და თავდაცვის ყოფილი მინისტრი, აკეთებდა საკუთარ შეფასებას. რამდენიმე წუთი უკვე ხსნით დისკუსიას.